ხელოვნების და ბიზნესის შერწყმა წარმატებული შედეგით, თანამედროვე ვიზუალური ხელოვნება და ქართული ეკონომიკისთვის შექმნილი ინსპირაცია ჩაის წარმოების კუთხით. ქალი ლიდერისთვის ისებები ბიზნესის წარმოების კვალდაკვალ. ჩაი ნაგომარის დამფუძნებელი ბიზნესის ფუნქციონირებასა და განვითარებაზე საუბრობს. ნანა ყირმელაშვილი ნარატივისთვის მორიგად ემზადება. ხარისხზე ორიენტირებული ბიზნესის კეთების პროცესი პანდემიის დროს. როგორ ფუნქციონირებს ჩაის მწარმოებელი კომპანია და რა სტრატეგიულ გეგმებზე ორიენტირდება როგორც ყოველთვის დიდ აქტივობაში, როცა გაიგებთ ვინ არის რა თქმა უნდა დღეს ჩვენი რესპონდენტი, ამ აქტივობაზე მარტივად რა თქმა უნდა უკვე წარმოდგენად შეგექნებათ. ეს არის მნიშვნელოვანი ჩაი ნაგომარის დამფუძნებელი ნანა ყირმელაშვილი ნარატივით გვერდდება. მოგესალმებით ბატონო ნანა, არაერთხელ ყოფილხართ სტუმარი, ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე გვისაუბრია, თუმცა ჩაის მწარმოებელ კომპანიაზე მე და თქვენ ჯერ პირადად არ გვისაუბრია. ძალიან საინტერესოა სახელწოდება ნაგომარი, ტერიტორიული მნიშვნელობაც ცხადია და რატომ გადაწყვიტა სწორედ ამ სახელწოდებით და ზოგადად ჩაის ბიზნესი. მოგესალმებით. ძალიან მიყვარს თქვენი გადაცემა და ამიტომ რაღაცა ისეთი კარგი ემოციით, მსულ დადებითზე ორიენტირებული და ამიტომაც მიყვარს ეს გადაცემა. დიდი მადლობა. ჩაის სახელწოდება არის ადგილმდებარეობიდან გამომდინარე, ეს არის ოზურგეთის რაიონის სოფელი ნაგომარი, არის საკმაოდ დიდი სოფელი და დიდ სოფლის გარდა დაახლოებით 300-350 ჰექტარი არის მხოლოდ ჩაის პლანტაცია. აქედან ამ 350, ნუ კომუნისტების დროს დარგული, რა თქმა უნდა, აქედან ათვის 20%-ის არ არის ათვისებული ბოლომდე ამ ხელა რესურსის, მაგრამ ნეუმელა სოფელმაც დაიწყო ამ მიმართულებით მუშაობა. 5 წლის წინ ჩვენ ყავს ძალიან ახლო მეგობარი ოჯახის, ეხა ჩვენი პარტნიორი კახან აჭყებია, ნუ ესე ჩამოდიოდა პერიოდულად, ჩამოგვიტანდა ჩაის და სულაპარაკე, ეს ჩაი, სუჩა, გურულად ვიტყვი. და ნუ მოკლედ ერთხელაც ჩამოვიდა და თქვა, რომ აი ჩაის თემაზეო, რაღაცებისო, დაიძრაო. ხო, ევროკავშირი შემოვიდაო, ნუ კარგი, უსმინეთ, ეხა ეს ჩაი კი დასალევად გადასარევი იყო, მაგრამ იმდენი ისტორია, ну, მოკლედ, აი ესე ნელ-ნელა და ერთ დღესაც თქვი, რომ წამოდი ერთი ვნახოთ ეს კაცი რა ჩაიზე ლაპარაკობს, რა არის ეს ილუზია, მართალია? მწვანე ოქრო. მწვანე, ну, ამასობაში ხო დაგუგლე და ნახე, რომ ეს მწვანე ოქროა და ეს, ну, აი რა არის პერსპექტივები ამისი ეს ლაპარაკობს. და წავედით. წავით ახლა გურულები მოგეხსენება ცოტა ისეთი ხალხია. ძალიან კარგ განწყობაზე დადექით. კარგ განწყობაზე დაგვაყენა კიდეც და ყველაზე სამაგალითო ადგილზე აგვეყვანა. ანუ ისეთი ცოტა ფერტობი იყო მთაზე. იქიდან გადაგვეხედა რა რაოდენობის პლანტაცია. პლანტაცია, მე ვიცი პლანტაცია, ხო? და რომ მივედი და რომ გადავხედეთ, ეს იყო ჩემთვის საოცრება. ჯუნგლები, ეს შენი მწვანე ოქრო, იყო ჯუნგლებად ქცეული, საერთოდ ჩაი არ ჩანდა, მთლიანად დაფარული იყო ბარდებში, ეკლებში. ამან მოხდეთ მოტივაცია, რომ ეს არაჩვეულებრივი ლოკაცია გადაგეშინეთ. და მაშინ მივხვდი, საერთოდ საქართველო და ეს ქვეყანა რატო ისჯება, იმიტომ რომ თავისას რესურს არ ხმარობს, არ იყენებს. და ეს იყო ისეთი мотиваციით წამოვედი და ალბათ, ну, ყოველთვის ესია, იქ მიდიხარ, სადაც უნდა მიხვიდე. და დავიწყეთ ჩაის წარმოება. და ნუ მაშინდელი ბიზნეს გეგმის მიხედვით, გვეგონა, რომ ეს ყველაფერი, უფ, ერთი წელი, არა მეორე წელს. ორი წელი დაგვჭირდა, რომ ნულამდე მივსულიყავ. ძალიან მნიშვნელოვანია ქალაქიდან პროვინციაში გადასახლება. ქალაქიდან პროვინციაში. რაც მთავარია, რასაც ვხედავ ახლა, სწორედ ქართული პროდუქტის შექმნისთვის, აი ეს არის მთავარი ხაზი თქვენთვის, ბევრი შრომა და შედეგი, ექსპორტზე გასვლაც უნდა აღნიშნო უკვე, მოასწარეთ ძალიან მცირე ხანში. დღეს რა სახის გადაწყობა მოხდა ბიზნეს ახალ რეალობაში? ну, ახალი რეალობა დადგა ყველასთვის და ორი მხარე აქვს ამ ახალ რეალობას ჩემთვის. ძალიან დასაფიქრებელი და ძალიან საინტერესო პროცესები მიდის გარდა იმ უარყოფითი მხარისა, რომელსაც ჩვენ დღეს რა თქმა უნდა აღარ ვილაპარაკებთ. ანუ
მაინც ძალიან ადვილად გვეძლევა ყველაფერი ქართველებს და რას ვიძახი იცი თუ ვიღაცამ უნდა დარგოს თებერვლიდან აპრილამდე ბევრი უნდა იწოს ჩვენ აპრილშიც რო დავკოთ მაინც მოგვდის პროდუქტი ნაყოფიერი მიწა გვაქვს ნაყოფიერი მიწა გვაქვს კი მოუწია გადაწყობა გადავედით ონლაინ რეჟიმში მაგრამ პლანტაცია ეს ისეთი ცოცხალი ორგანიზმია და საერთო სოფლის მეურნეობა რომ იმას თავისი დრო აქვს იმას თავისი გრაფიკი იმან არ იცის არც პანდემია არც არაფერი დასამუშავებელია მიწა დაამუშავებ მიიღებ კარგად დაამუშავებ კარგს მიიღებ არ დაამუშავებ და არ მიიღებ და ამიტომ ჩვენ 1 საათი არ გავჩერებულა. თანამშრომლებს შეინარჩუნეთ ასე. თანამშრომლებს შევინარჩუნეთ, რა თქმა უნდა, ყველა იმ ნორმებს ვიცავთ, რაც საჭიროა და მოვიდა სეზონი. აი, ეხლა ავიღეთ პირველი მოცვის მოსავალი და ეხლა დგება სეზონი. გარდა იმისა, რომ შევინარჩუნეთ არსებული თანამშრომლები, დავიმატეთ, იმიტომ რომ ძალიან გავფართოვდით და გვიწევს უკვე სოფლიდან ძალიან ბევრი სერიოზული ადამიანი ჩამოყალიბდა ამას დასაქმებისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ხაზია. დასაქმებს, ანუ წელს ჩვენ სავარაუდოდ 70 კაცზე მეტი გვაქნება დასაქმებული. აი ეხლა ჩაის კრეფის დროს და აქედან მინდა აღნიშნო რომ 90% არის ქალი. იმიტომ რომ ხელოვანი ასევე. ქალი კრებს ჩაის და ნუ კაცები უფრო სხვა სამუშაოებს გადამუშავებაში. თავად თუ მიიღიათ პროცესში მონაწილეობა ჩაის კრებს. მიიღე ძალიან გმაყოფილი ვარ, ნუ ჯერ ერთი გადავირი, მე თვითონ მოვკრიფე ჩაის ყვავილი და გავაკეთე ცოტა რაღაცა ეს ორიგინალური გავაკეთებინე რა თქმა უნდა ტექნოლოგიურ ნაწილში მე ხა ვინ ჩამრთავს მაგრამ მაი ჩაის ყვავილი მოკრიფე მე თვითონაც ჩაი თან აი ეს რომელსაც ვითხოვთ აი ეს უნდა იყოს 2 ფოთოლი მაქსიმუმ 3 როგორი კრიფება რამდენად ძნელ საკმაოდ რთული ყოფილა და საერთოდ ძალიან რთული ბიზნესია სოფლის მეურნეობა ერთ-ერთი ნამდვილი. თუმცა შედეგია ძალიან სასიამოვნო და სამაყო, რაც მთავარია. გააფართოვეთ თანამშრომელთა რაოდენობა, გააფართოვეთ თუ არა საექსპორტო მიმართულებები, მე ვიცი რომ კიდევ უფრო ხა 2019-ში ჩვენ საკმაოდ სერიოზული ხელშეკრულება დავდეთ ამერიკის შეერთებულ შტატებთან, კერძოდ ნიუ-იორკთან და მიდის ჩვენ ჩაი საექსპორტოდ დაიძრა. და საკმაოდ კარგ შედეგებს დებს, ანუ ჩვენ ორიენტირებული ვართ მხოლოდ უმაღლეს ხარისხზე, საშუალოზეც არ ფიქრობთ. ანუ დაბალზე ლაბარაკი ზედმეტია და ამიტომ ჩემი აზრით ერთადერთი რაც კონკურენტურ არეალს გახდის ჩაის, ეს არის მისი ხარისხი. კი, ძვირია. ძალიან ძვირია და მშაბა ძვირია, ტექნოლოგია ძვირია, მაგრამ შესაბამისად ფასიც ადეკვატურია და თავდანან ძალიან სასიამოვნოა სწორედ თქვენი ჩართულობა ასეთ მნიშვნელოვან პროექტში, რომელსაც ძალიან ბევრი სასარგებლო შედეგი აქვს, რაც თავარია, ერთ-ერთი აღნიშნეთ სულ ახლახანს, მეორეც ახლახანს აღნიშნეთ და კიდევ მრავალი გვექნება აღსანიშნავი. დარწმუნებული ვარ, თქვენთვის ყველაზე სასიამოვნო პროცესი რა არის სწორედ ამ ბიზნესის კეთებაში? ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე სასიამოვნო პროცესი არის ერთი პირველად რომ დავინახავ ჩაის, აი რაღაცა შვილი რო აი რა არ ვიცი ხე ესეთი გზნობა გამიჩნდა და მეორე არის ყველაზე სერიოზული პროცესი, როდესაც შევამოწმებინებ და მეტყვიან რომ ეს ის ხარისხია რომელიც უნდა იყოს, მართალია კიდე შეიძლება ხარისხის გაზრდა და როდესაც ვინმეს უდუღებ და ვაწვდი ამ ჩაის რეაქცია მაინდა. ყველაზე დიდი აი ესეთი ემოციური ყველა რომდეს აი ყველა მოდუღებაზე მაქვს ესეთი რეაქცია უყურებ. პროცესი წარმოვიდგინე. ხო, აი უყურებ ხოლმე გარედან და რა რეაქცია ექნება? ხვდება რომ რაღაცა სხვა გემოა, სხვა ის არის და ნუ ეს ამ რეაქციას მარტივად ხვდებით. მარტივად ხვდები. ხო. ინსპირაცია. რა არის თქვენი პროფესიული არჩევანი პირველადი? მე არ დამისვამ ეს შეკითხვა ადრე.
ძალიან საინტერესოა რასაკეთებდით საწყის ეტაპში პროფესიის არჩევისას. ის ამბიგურია, ვაკეთებდი არა ვაკეთებ. მეორე მიმართულება, რომელთაც მე მუშაობ, ეს არის ხელოვნება და მხატვრობა მთელი თემი ცხოვრება აქ. გავატარე და ძალიან კომფორტულად და კარგად გვცნობთ, არ მეგონა თუ კიდე გადავიხრებოდი საერთოდ. გავაკეთე ამ ორი ნაწილის სინთეზი, ჩაი და ხელოვნება. ანუ მე მინდა როგორც მსოფლიოს ჩაის მწარმოებელ ქვეყნებში ხელოვნების დონეზე აყვანილი ჩაი ჩინეთში, იაპონიას თუ ვიტყვი, ყველას ეს რაგაცვია, როგორ იხედები რა, როგორ რაწვდი, ყველაფერს მნიშვნელობა აქვს. ნუ ახლა ალბათ ამ ზევერაოთ, მაგრამ მე მინდა რომ ჩაიც აყვანო ხელოვნების დონეზე. ძირითადი ჩემი საქმიანობა არის ისიც ეტყობა ყველაფერი, ეს ყველას თავისი ისაა გასავლელი. ყველაფერი ნულიდან უნდა დავიწყო მე რატომღაც და მაშინ ყველაფერი ძალიან კარგად შეგებადია. აღვადგინე ეს უძველესი ტექნიკა, რასაც სერიგრაფია ქვია, დასგური გრაფიკა, ხელით ბეჭდვა და რომელიც ასევე ძალიან წარმატებული სტუდია. რომელიც ძალიან ბევრი წლის განმავლობაში გაგვახარეთ. კი. მახსოვს საამაყო პროექტები თქვენს ხალხს. ცოტა ხელოვნების მიმართულებით ბიზნეს და საერთოდ ხელოვან ხალხსაც საკმაოდ რთულ პირობებში მოუწევს მუშაობა. იცით, როდესაც ასახელებენ, რომ მე საერთოდ ყველანაირ დახმარებების წინააღმდეგი ვარ და რაღაცების ხო მირჩევნია, რომ ადამიანმა თვითონ გამოიმუშაოს თავისი ის. როდესაც არ ხსენებენ ყველა სფეროს, მაგრამ რატომღაც აი ეს სახელოვნებო სფერო თითქოს არ არსებობს. ამ დროს მხატვარი ცხოვრობს, მისი ძირითადი შემოსავალი არის ნამუშევრის შექმნა. მუსიკოსი ცხოვრობს მუსიკით, ის უფრო დაუკრავს იქიდან აქ შემოსავალი, კონცერტი ჩაიშალოს. ეს სფერო რაღაცა ესია. Ну, ამ მიმართულებითაც ხა თქვენ ჩვენ სადაც შევხვდით რამდენჯერმე ეს იყო პრინტ ფესტივალი, პრინტ ფესტივალიც არსებობს. აგრძელებს თავის მოღვაწობას, ვამზადებთ ნიადაგს, ნუ ხარ ამის ასწაული თუ არ მოხდა, მაგრამ ჩვენი სფერო ისეთია, რომ ჩვენ შეგვიძლია ონლაინ გამოფენაც გავაკეთოთ. და ამიტომ თუ ისე მოხდა, რომ მიმართულება იქნება. თუმცა მე იმედი მაქვს, რომ იმ პერიოდისთვის, როცა პრინტ ფესტივალი მორიგა თითქოს თავის სიტყვას, ვერსია დაგეგმილი და ითქვის თავის სიტყვას აუცილებლად. არ იქნება ასეთი ვითარება, როგორიც ახლა აცხადია და ონლაინ შეგვიძლია შევითავსოთ, თუმცა პირადად კომუნიკაციის სიამოვნება აუცილებლად უნდა განვითარდეთ ოქტომბრის თვეში. თუ იქნება, დავიცავთ დისტანციას და ამასაც ისეთ არტისტულ გარემოში მოვახერხეთ თქვენი აურის ხარჯზე. სამომავლო გეგმები თუ უკავშირდება უკვე სწორედ თქვენს ბიზნესს და ასევე იმ პრინტ მიმართულებას, რომელიც ახლა ასევე გეამაყებათ და მე ამას ამ სიყვარულს გძნობ ახლა დიალოგისას და კიდევ სათხედავთ საკუთარ თავს დაახლოებით 20 წელიწადში. საკუთარ თავს კარგად ვარ, სადაცაა. ცა ოღონდ კიდევ უფრო განვითარებულ ორივე ამ სფეროში ხედავ ჩემ თავს. და რა ვიცი, გეგმები ბევრია. მთავარი არის, რომ არ მჩერდები და კი პირველი შოკი ყველა მიიღო, მაგრამ ვერ წარმომედგინა, თუ სახლიდან ვერ გავიწოდე. ვერ წარმომედგინა, თუმცა ძალიან დიდი გადაფასება მოხდა ყველაფრის. კიდევ ერთხელ გადავაფასეთ. ჩვენ იგივე ქართული პროდუქცია, ადგილობრივი პროდუქცია, ყველა ფერმა რაღაცას ყვა. კიდევ ერთი ბარიერი გადავლახეთ და შევიძინეთ. კიდევ ერთი ბარიერი და გამოცდას გავდივარ. როგორც გავივლით, ისე იქნება ყველაფერი. არაჩვეულებრივი ქალბატონი, ძალიან მნიშვნელოვანი აქტივობებით, ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის და მოიგეთ მოწვევისთვის. გაერთიანებისთვის ხელოვანი მე ესე ვიტყოდი, დავაკავშირებდი ყველა თქვენ საქმიანობას ერთად და პირველ რიგში ამ რეგალიას ვახსენებ. ჩაინა გომარის დამფუძნებელი ნანა ყირველაშვილი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი ველოდებით მას ყვავ გადაცემის არეალში ცხადია მორიგი საამაყო თემებით. გემშვიდობებით, დროებით, მორიგ აქტუალურ საკითხებზე, მორიგ ნარატივში ვისაუბრებთ. ჯანმრთელობას გისურვებთ, ბედნიერად.